სამართალ დამცველებმა თურქეთის რამდენიმე მოქალაქე დააკავეს, რომლებსაც სავარაუდოდ ადამიანის გატაცებაში ედებათ ბრალი. საუბარია თურქ და ქართველ ბიზნეს პარტნიორებს შორის წარმოქმნილ ფინანსურ დავაზე, რომელიც საბოლოოდ კრიმინალურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ამ თემაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები საგანგებო ბრიფინგს მართავენ, რომელსაც პირდაპირ ეთამაშებს. გამარჯობათ. კონსტიტუციური საფრთხეების დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დავაკავეთ თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქეები მუჰამედ ონდერი და მუსტაფა აიგიუნი, რომლებმაც თურქეთის ქალაქ არდაშენში ცეცხლსასროლი იარაღების გამოყენებით და ძალადობის გზით ძევლად აიყვანეს საქართველოს მოქალაქე ემზარ ვაშაკმაძე და მის სიმამს კოჩა წითელაძის გამოსასყიდის სახით მოსთხოვეს 30,000 ამერიკული დოლარი. თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში დაემუქნეთ ძევლის ლიკვიდაციით. დაკავებისას მუსტაფა აიგიუნმა შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია სამართალ დამცავებს და შეეცადა ცეცხლსასროლი იარაღიდან ორჯერ გასროლით მოეკლა გოჩა წითელაძე. დამნაშავების დაკავების შემდეგ წარმატებით დასრულდა ძევლის განთავისუფლების ოპერაცია. დანაშაული თვალისწინებს 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, სისხლის სამართლის საქმეს იძიებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი. მადლობთ. მაშასე, როგორც მოისმინეთ, საქმე ეხება თურქეთის მოქალაქეების დაკავებას, რომლებიც ადამიანის გატაცებასა და თანხის გამოძალვაში არიან ეჭვმიტანილი. მათ საქართველოს მოქალაქეს რამდენიმე დღე ჰყავდათ დაკავებული თურქეთში და საქართველოში მისი სიმამრისგან 30,000 დოლარს მოითხოვდნენ. როგორც თქვენ მოისმინეთ, ერთ-ერთმა დაკავებულმა მძევლის მოკვლაც კი სცა და მძევალი იყო ემზარ ვაშაკმაძე და სწორედ მისი სიმამრისგან მოითხოვდნენ თურქები 30,000 დოლარს. დანაშაულის დეტალებზე ახლა პირდაპირ ეთერში კურიერის კორესპონდენტი ნათია ტრაპაიძე ისაუბრებს. დიახ, ცოტა ხნის წინ გამოძიებამ გავრცელა დაზარალ ჩვენ ვესაუბრეთ დაზარალებულებს, უბრალოდ რომლებიც დეტალურად ყვებიან თურქებთან კონფლიქტის ფაქტის შესახებ. ისინი დეტალურად აღწერენ, როგორ აიყვანეს მათ მძევლად ვაშაკმაძე და როგორ ემუქრებოდნენ შემდეგ მის სიმამრს მისი მოკვლით. კონკრეტულად თურქების დაკავება მოხდა საქართველოს თურქეთის საზღვარზე ნეიტრალურ ზონაში უშუალოდ იმ დროს, როდესაც ისინი ცდილობდნენ მძევლის მოკლას. აგე, გეი. მეორე, მეორე მაგედა. მეორე აგედა. როდესაც დაიწყეთ ლაპარაკი, მუჰამედმა იარაღი ამოიღო და დამადო და მითხა 23000 დოლარს. სამ დღეში ჩამომიტანო. მე ამის გამო ვიტოვებ შენ სიძეს შენთან. სანამ შენ ფულს არ ჩამომიტანო, მომცა 3 დღის ვადა. ჩვენ რა თქმა უნდა დავკითხეთ, რომ მეთქი რაში და რა ფერმით ამოიღო იარაღი მისმა მეგობარმა მუსტაფა აიგულმა და ჩემი მეგობარს ესროლ და დაჭრა. მე კი ცემით და იარაღის შუბზე დადებით და მუქარით ჩამსვეს მანქანაში და გამომაცილეს საქართველოს სასაზღვრო ზოლამდე. 2-3 დღე იყო გასული შვალედი, როდესაც ჩემასიძემ დამირეკა და მითხა, რომ მან დააღწია ტყვეობიდან თავი. მემეც დაუკავშირდი და უთხარი, რომ მეთქი მემე პასპორტი მომეცი, რომ ჩემისიძე გადმოვიდეს სახლში და ფულზე შენ პრობლემა არ აქვს. გადმოდი საქართველოში და მე შენ ამ ფულს მოგცე მეთქი. მემედი შემოვიდა საქართველოში, გამოვარდი პასპორტი, გადავაწოდე ჩემსიძეს. როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე შემოვიდა, იქ უკვე იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რომლებმაც ადგილზე განაიარაღეს და დააკავეს. მე დამიტოვეს მძევლად, ის იარაღის მუქარით გადმოაგდეს საზღვარზე, რათა უნდა მოეტანა 23000 დოლარი, თორემ შემთხვევაში მე მომკლავდნენ. სამი დღის შემდეგ მე მოახერხე გამოპარვა. რათა მათ ჩაეძინათ, მე მოახერხე გამოპარვა და ურეკე ჩემს სიმაურს, უთხარი რომ გამოქცეული ვიყავი, რათა პასპორტი მოწოდებინა ჩემთვის.
Turkets Mokala Caps, Cartol Dazara Lebulaptan, Ramden Metlian, Natsnovak, Ashirid, conflict Imachoris, Pulis Gamodites, Horogot Moisminet, Vashakmadze, Turkets Republic, Mokala Caps, Ramden Metregal, that Mzelat, Gamodzebs, Informatic, Amhnis, Ganmolobashi, Systematurat Teboda, Missima, Mertansa Telepono Zarebi, Mukaris Zarebi, the Trenchagulia, Movisminot, Gamodzebs, Gartelebuli, Tertiasa Telepono Zare. Заходина нейтральная территория. И забери деньги, и привези моего зятя. Я тебе прощу. Я больше ничего не хочу. Ты не веришь мне, что я могу сделать, и не веришь мне, да? Я знаю, что ты можешь. Да, резать начинаю, блядь. Слушай. Сейчас резать начинаю. Ухо отправлю тебя, ухо. Голова отправлю тебя. Что ты не отдаю тебе? Если сюда не привезешь на это деньги. Turkish Republic is Mosam Mokala Kev, Sakartosk, and the Lobitka, Samat Levenda, Madana Shalitam, Kitsevisham Toshimat, Otslan, the Tosh, Previsako Tem Krevat.